გამარჯობათ ბავშვებო. ჩვენი დღევანდელი ვიდეო გაკვეთილის თემაა შემოდგომა. მოусმინეთ ვიდეო გაკვეთილს და ყურადღება გაამახვილეთ შემოდგომის თავისებურებებზე. შემოდგომა. ცხელი და მხიარული ზაფხულის შემდეგ დგება ოქროსფერი და ბარაქიანი შემოდგომა. შემოდგომა სექტემბერში იწყება. შემოდგომის თვეებია: სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი. ძველად ამ თვეებს სხვა სახელწოდება ჰქონდა. სექტემბერს ენკენის თვე ერქვა, ოქტომბერს ღვინობის თვე, ნოემბერს კი გიორგობის თვე. შემოდგომაზე ბუნება ფერს იცვლის. ჭარბობს ყვითელი და წითელი ფერი, ამინდიც იცვლება. ხშირად წვიმს. დღე პატარავდება და ღამე დიდდება. ფრინველები თბილ ქვეყნებში გასაფრენად ემზადებიან. ვენახებში კი ფრთველი იწყება. კრეფენ ყურძენს, ადუღებენ თათარას, ავლებენ ჩურჩხელებს, ვერცხენ ქვევრებს. ვაშლით, მსხლით, არტმით და კომშით დახუნძლული ხეები პატრონებს მოსაკრებად ეპატიჟებიან. ყველგან მხიარული ეჟინა ისმის. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამით დამთავრებულია. გისურვებთ წარმატებებს.